ამი დოში გავაგრძელებთ იქნა სადაც გავჩერდით. როგორც ხედავთ, აქ აქვს main script-ი თავიდან რომელიც შევქმნით, რაც არ გჭირდება. ჩვენ დავამაგრეთ როგორც მახსოვს ეს კამერა, აი აქ არის. აქედან მოხსნათ remote component და აქედან წავშალთ, რადგან არ გჭირდება. ამის შემდეგ ჩვენ კიდევ დაგვჭირდება ერთი script-ი, რომელსაც გამოიყენებთ ღილაკებისთვის. შეიძლება ცოტა განსხვავებული დაგხვდეთ, წავშალეთ ჩემი კანვასი და ახლიდან უბრალო UI ელემენტები შევავსე, თითქმის არაფერს არ განსხვავდება. როგორც ხედავთ, მაქვს ცარიელი game object controller-ი, რომელსაც script-ი არ გვაქვს მიმაგრებული და ცარიელი ღილაკები. ტექსტი შევცვალე ფერი თეთრად. შევქნათ მესამე script-ი, რომელიც დაგვჭირდება. ეს იქნება answer script პასუხებისთვის. და კიდევ ერთი script-ი შევქნათ, რომელიც იქნება controller-ი. მთავარი script-ი, სადაც მთლიან ლოგიკას შევქნით. quiz controller. არ დაგგვიწყალთ, რომ ეს script-ი დავამაგროთ ჩვენ game object-ს. წავიღოთ quiz controller-ი და controller-ზე დავაგდოთ. როგორც ხედავთ, აქ გვაქვს controller-ი, ხა? გავხსნათ answer script-ი. სანამ ამას დავიწყოთ, გადავიდეთ Q&A-ში. ინსპექტორში რომ შევძლოთ ჩვენი C-ის ხილვა, აქ დაგჭირდება serialized field-ი. ვინაიდან mono behavior-ს აღარ ვიყენებთ, აქ შეგვიძლია მივუთითოთ კუთხოვანი ფრჩხილები, დავწეროთ system წერტილი serializable და სულ ეს არის. ამის შემდეგ, როდესაც უკვე ჩვენ CS გამოვიტანთ ინსპექტორში კითხვებს, ჩვენ შეგვიძლია ინსპექტორში დავამატოთ კითხვა, პასუხები და რომელია სწორი პასუხი ესენი. გადავიდეთ answer script-ში. შევქნათ bool ცვლადი, რომელიც იქნება საჯარო. სახელად is correct. რომელსაც უბრალოდ გამოვიყენებთ, რომ გავიგოთ პასუხი სწორია თუ არასწორი. შემდეგ მოდის ჩვენი კონტროლერი, public ესეც. quiz controller და დავარქოთ სახელი. ზოგადად, როდესაც game object-ს ვიძახებთ, რომელიც დიდი ასოთი იწყება, ჩვენ უბრალოდ სახელს ვარქმევთ იგივეს, უბრალოდ პატარა ასოთი. quiz controller. სტარტმეთ თუ დროებით იყოს, update-ი წავშალოთ. ეხლა ჩვენ შევქნათ საკუთარი მეთოდი, რომლის გამოძახების შემდეგაც, ანუ როდესაც ღილაკზე დავაჭერთ და ამ მეთოდს გამოვიძახებთ, ჩვენმა მეთოდმა უნდა განსაზღვროს რა მოხდება, is correct-ი თუ სწორია ან არასწორი. შევქნათ მეთოდი, რომელიც იქნება საჯარო, რადგან ღილაკზე უნდა დავაყენოთ. პას სახელად answer. ჩხილები და ბრაკეტები. შეიძლება მიხვდით, აქ უნდა დავწეროთ if statement-ი. if to is correct უდრის plus to პასუხი სწორია, გამოვიტანოთ debug log correct სწორია. ახლა რო აგიხსნათ, სულ რომ არ ვწეროთ უდრის truth, უბრალოდ თუ ჩავწერთ აქ is correct, ავტომატურად ნიშნავს იგივეს. ანუ if statement-ი ეკითხება, ეს ბულიონი თუ სწორია. და თუ სწორია, იმ შემთხვევაში გამოიტანს ამას. და თუ აქ დაუწერთ სახელის ნიშანს, ეს ნიშნავს is correct უდრის false. და რომ იცოდეთ, შემოკლებით როგორ დაუწეროთ ეს ორი. და სწორი პასუხი შემთხვევაში გამოვა ეს. else არასწორ შემთხვევაში გამოვიტანოთ wrong and incorrect. არასწორი პასუხის შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ game over-ის სცენა ჩავდუშთოთ. მაგრამ აპკოც მერე შევქმნით უკვე, როცა სცენებს დავამატებთ. ამოგეცოთ unity და answer script-ი უნდა დავაყენოთ თითოეულ ღილაკზე. შეგვიძლია ავიღოთ და დავაგდოთ უბრალოდ თითოეულ ღილაკზე. 1 2 3 და 4. და სულ ეს არის. ჩვენ გვაქვს ახლა script-ი მიმაგრებული ყველა ღილაკზე, მაგრამ ამასთან გვჭირდება, რომ onclick event-ით დავამატოთ პლუსი და answer script-ს პირდაპირ ვიღებთ და აქ ვაგდებთ. ფუნქციაში ვირჩევთ, რაც შევქმენთ ახლა answers,
და მაგას ვიმეორებთ 4-ვე ღილაკზე. პლუსი, answer script-ს ვაკეთებთ და ფუნქცია answer მეთოდი. ახლა რადგან is correct-ი false-ია და არაფერი საშუალება არ გვაქვს რომ ეს true-ს გადავაკეთოთ, ყოველთვის გამოიტანს wrong-ს და ცალუთ ჩართვა. და ახლა რა ღილაკსაც არ გავაჭიროთ, გამოაქვს wrong, არასწორი. მე როგორ კონტროლერიდან შევძლებთ სწორი პასუხის მეშვეობით ამის გამოტანასაც, მაგრამ სანამ მაგაზე გადავალთ, დღეისთვის სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარეთ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.